იქნება თუ არა მოლდოვა რუსეთის მომდევნო სამიზნე და ჩაითრევს თუ არა პუტინი არაღიარებულ დნესტრისპირეთს უკრაინის წინააღმდეგ ომში. ეს კითხვები დნესტრისპირეთში მომხდარი აფეთქებების შემდეგ განსაკუთრებით აქტუალური გახდა. ომის გაფართოების საფრთხის თავიდან ასაცილებლად ევროკავშირი მოლდოვის რესპუბლიკისთვის დამატებით სამხედრო მხარდაჭერის აღმოჩენას და მისი შეერაღებული ძალების გაძლიერებას გეგმავს. რუსეთის მიერ მოლდოვაზე შესაძლო თავდასხმის შესახებ ინფორმაცია უკრაინული დაზვერვის წყაროებზე დაყრდნობით ვრცელდება. ბრიტანული გამოცემა Times-ის თანახმად, კრემლს მოლდოვაზე შეტევის გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვს. სამხედრო წყარო გაზეთს განუმარტავს, რომ მოლდოვის ტერიტორიებზე კონტროლის დამყარების შემთხვევაში უკრაინას სამხრეთ-დასავლეთიდან გაცილებით მარტივი სამიზნე გახდება. არ გამორიცხავენ არაღიარებულ დნესტრისპირეთში დონბასის მსგავსი სცენარის გამეორებასაც. სტატიას მოლდოვის თავდაცვის სამინისტრო გამოეხმაურა. ბრიტანულ გამოცემა Times-ში გამოქვეყნებულ სტატიასთან დაკავშირებით გატყობინებთ, რომ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ ყველა სახელმწიფო უწყება საბრძოლო მზადყოფნაზეა გადასული და სიტუაციას ყურადღებით აკვირდება. ამჟამად არ გვაქვს ისეთი მტკიცებულებები, რაც იმაზე მიუთითებს, რომ მოლდოვა საფრთხეშია. უსაფრთხოების კუთხით არსებული რისკების ანალიზი მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს. უკრაინაში მიმდინარე ომის გაფართოების და რუსული აგრესიის მეზობელ ქვეყნებზე გადასვლის საფრთხეებზე საუბარი მას შემდეგ გააქტიურდა, რაც გასულ კვირას არაღიარებულ დნესტრისპირეთში აფეთქებების სერია მოხდა. ინციდენტები რეგიონში დესტაბილიზაციის მცდელობად შეფასდა. დნესტრისპირეთში მომხდარი აფეთქებების ანალიზის შედეგად ვარაუდობთ, რომ ეს ინციდენტები რეგიონში ომის მომხრე ძალების პროვოცირებული იყო. ასევე მოვისმინეთ რუსი გენერლების მხრიდან მუქარები, რომ დნესტრისპირეთამდე მიღწევას გეგმავენ. ასეთი განცხადებები შემაშფოთებელია. საერთაშორისო საზოგადოებამ უნდა იმოქმედოს ერთიანად, რათა დამკვიდრდეს მშვიდობა და სტაბილურობა, როგორც რეგიონში, ასევე კონტინენტზე. უკრაინაში ომი უნდა შეჩერდეს. უკრაინისგან განსხვავებით მოლდოვის შეიარაღებული ძალები გაცილებით მცირე მასშტაბისაა და რუსული ჯარების წარმატებით შეკავების შესაძლებლობაც ნაკლები აქვს. ევროპაში ომის გაფართოების თავიდან აცილების მიზნით ევროკავშირი მოლდოვის რესპუბლიკას სამხედრო დახმარებას გაუზრდის. ევროკავშირი მოლდოვას თავაზობს დახმარებას უსაფრთხოებისა და თავდაცვის კუთხით. ჩვენ დავეხმარებით მოლდოვას გააძლიეროს მედეგობა და გაუმკლავდეს უკრაინაში რუსული აგრესიის მის ტერიტორიაზე გადმოდინების შედეგებს. წელს მნიშვნელოვნად გავზრდით სამხედრო დახმარებას შეიარაღებული ძალებისთვის. ჩვენ ასევე მხარს დაუჭერთ მოლდოვას დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლასა და კიბერთავდასხმების გამკლავებაში. ევროსაბჭოს პრეზიდენტმა ასევე განაცხადა, რომ ევროკავშირის ენერგორესურსების შესყიდვის საერთო პლატფორმა ღია იქნება მოლდოვისთვისაც, რაც მეტ თავისუფლებას მისცემს სახელმწიფოს, რომლის ენერგო სექტორიც ამჟამად რუსეთზეა დამოკიდებული.